უკმაყოფილება ეს ერთ-ერთი ჩვენი სენია ადამიანების და მიდრეკილები ვართ ადამიანები, რომ ვიყოთ ძირითადად უკმაყოფილოები. მაგალითად, გაყიდვებში შემოვიდა სიტყვაზე ჩემთან რვა ადამიანი, ხო, რაღაცა ჯგუფი შევკარი, მაგრამ მე მაინც მიდრეკილი ვარ, რომ რატო არ მყავს 9, რატო არ მყავს 10. ყოველთვის ჩემი გონება, თუ მე ამაზე არ ვუვარჯიშე, ცდილობს რომ დაინახოს ნაკლობ. სინამდვილეში მე მგონია, რომ რახან დავინახავ ნაკულს და დავრჩები საკუთარ თავზე უკმაყოფილო, ეს მომჩემს მოტივაციას, რომ მე უფრო ძლიერად ვიმუშაო, მეტი ვიმუშაო და ამის მერე უფრო მეტი ადამიანი შემოვა ჩემს კლიენტურაში. თუმცა სინამდვილეში ყველაფერი საწინააღმდეგოდ არის, ანუ სამყარო თუ ჯერ არ გარკვეულწილად რაღაცა სამყაროს თანაცხოვრების ჩვენს ცხოვრებაში, იგი უყურებს ჩვენ მდგომარეობას. მე თუ ერთი ადამიანიც მყავს ჯგუფში და ამის მადლიერი ვარ და კმაყოფილებას გამომთხოვ, აუცილებლად სამყარო მეორე ადამიანსაც გამომიგზავნის და შესაბამისად. ანუ ამოცანა შემდეგშია, რომ მე არ აქვს მნიშვნელობა რამდენი ადამიანი მყავს ჯგუფში და კლიენტურაში. მე აუცილებლად კმაყოფილი უნდა ვიყო თუნდაც ერთი ადამიანით, რომელიც დღეს ამშვენებს ჩემს ჯგუფს. მიყვარხართ ყველას.